გამარჯობათ. დღეს თქვენი ყურადღება გვინდა მივაპროთ ჩვენი საზრით ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს საკითხს, რომელიც ჩვენი შიდა ცხოვრების მექანიზმებს ეხება და შეგვიძლია ვთქვათ, რომ გრძელდება მავნე პრაქტიკა, როდესაც საკითხების განხილვა ხდება ხელოვნური პენალიზაციის ფონზე, როდესაც გადაწყვეტილებების მიღება ხდება დიდ ემოციურ ფონზე და პრაქტიკულად ხდება ქართული საზოგადოების ხელოვნური რადიკალიზაცია და პოლარიზაცია. თითქმის ყველა თემა, დაწყებული დაუშვათ საღტრისის თემა, ხუდონის თემა იქნება ეს, ან ნებისმიერი სხვა საკითხი, აი ასეთი ხელოვნური დაპირისპირების ნიშნით არის გამორჩეული და ბუნებრივია ეს ყველაფერი აისახება საზოგადოების ჯანს, ერთმანეთთან ჯანსაღ ურთიერთობაზე, შიდა ცხოვრების სიჯანსაღეზე და თავს იჩენს ქვეყნისათვის ყველაზე კრიტიკულ მომენტებში. და ესეთი მომენტები საქართველოს ნამდვილად დაუდგება, როდესაც იქნება მოახლოებული ზვადა ევროკავშირთან შეთანხმებას, როცა უნდა ასოცირების შეთანხმებას უნდა მოვაწეროთ ხელი. პრაქტიკულად ხდება ის, რომ ჩვენ არ განვიხილავთ არანაირ საკითხებს, რომელიც უკავშირდება ამ ხელშეკრულებას. პრაქტიკულად საქართველოს მოსახლეობის ძირითადმა ნაწილმა, იმ ნაწილმა, რომელმაც არ იცის კარგად, ვერ ფლობს კარგად უცხო ენას, პრაქტიკულად არ იცის რა წერია ამ დოკუმენტში და დოკუმენტზე მსჯელობენ ან სუბიექტური წარმოდგენების მიხედვით, ან მსჯელობენ ვიღაც ნაცნობმა, ახლობელმა ან შემთხვევითმა პიროვნებამ რა თქვა ამასთან დაკავშირებით. თავისთავად ის, რომ კონსენსუსით უნდა იქნეს მიღებული გადაწყვეტილება, ამას ყველა აღიარებს. თავისთავად ის, რომ ეს უნდა გახდეს ეს დოკუმენტი მსჯელობისაგანი, ამას ყველა აღიარებს, მაგრამ პრაქტიკული ნაბიჯები არ იდგმება იმასთან მიმართებაში, რომ ჩვენ შევძლოთ საკუთარი პოზიციის შემუშავება ელემენტარულად დოკუმენტის გაცნობის გზით. ბოლოს და ბოლოს რასთან გვაქვს საქმე? რატომ არ ითარგმნება ეს დოკუმენტი? ნუ თუ მხოლოდ და მხოლოდ ყველაზე დიდი ეს დოკუმენტი, ამ დოკუმენტის თარგმნა საბაზრო ფასებით, თბილისში ფასებით სადღაც რამოდენიმე ათასი ლარი შეიძლება დაჯდეს. ნუ თუ ამ რამოდენიმე ათასი ლარის, ნუ მაქსიმუმ 10,000 ლარის ეკონომიასთან გვაქვს საქმე? ნუ თუ ჩვენი ხელისუფლება ისე იქცევა და ისე უფრთხილდება თითოეულ ლარს, რომ 10,000 ლარზე დავიდა საუბარი, თუ მანდამაინც ეს სახელმწიფო სახსრები არ არსებობს, როგორც პირდება დაუშვათ თავარი მოქალაქე თავისი სამოქალაქო სივრციდან, რომ გამოყოფდა ასეთი მნიშვნელოვანი პროექტებისთვის თანხებს, საბატონო არის შესაძლებლობა, რომ მან გამოყოს და დააფინანსოს ოფიციალური თარგმანი ამ დოკუმენტისა, რათა თვითონ ჩვენგანს მიეცეს შესაძლებლობა გავესროთ ამას დედაში. მაგრამ არ კეთდება. ძნელი დასაჯერებელია, რომ ასეთი ეკონომიკური მოსაზრებების თუ ეკონომიის გამო არ კეთდება ეს საქმე. ერთადერთი, რაც რჩება ლოგიკურად ვიფიქროთ, არის ის, რომ ქართულმა საზოგადოებამ არ უნდა იცოდეს რა წერია ამ დოკუმენტში და თუ არ იქნება ამ ცოდვით აღჭურვილი, შემდგომ როდესაც მოვა ხელმოწერის დრო, ბუნებრივია მისი მართვა სუბიექტური მოტივებით იოლად იქნება შესაძლებელი. პრაქტიკულად მივდივართ იმ სცენარისკენ, რაც დღეს უკრაინაში ხდება, როდესაც ერთი კვირით ადრე განაცხადა იანუკოვიჩმა, რომ ის აღარ აწერს ამ დოკუმენტს ხელს, რადგანაც იქ თურმე ისეთი რაღაცეები წერია, რაც ჩვენი ქვეყნისთვის არის დამღუპველიო. აი ჩვენ ალბათ ის პუნქტები ან სხვა პუნქტები ნამდვილად იქნება ჩადებული ამ დოკუმენტში, შესაბამისად ზოგიერთი მათგანი გაბუქებული, ზოგი ობიექტურად, ასე ვთქვათ, საგანგაშოან სამუშაო და შემდეგ ჩვენ აღმოჩნდებით იმ უფსკრულის პირას, რაც დღეს არის უკრაინა. ასევე იყო, როდესაც არ ითარგმნა ტალიავინის დასკვნა, დღესაც არ არის ტალიავინის დასკვნა ოფიციალურად ნათარგმნი, რაც იძლევა პოლიტიკური ინსინუაციების გაკეთების შესაძლებლობას და ჩვენ ვჟელობთ ამა თუ იმ მუხლის მიხედვით, რომელიც ითარგმნა და გამოქვეყნდა
კონტექსტიდან ამოგვიძინა და არა თელი დოკუმენტის ასე ვთქვათ მიხედვით. სწორედ ამიტომაც ჩვენ უნდა ვიცოდეთ დღეს ვიმსჯელოთ ამ საკითხთან დაკავშირებით ისევე როგორც იუსტიციის მინისტრი აცხადებს, რომ იქცერია მუხლები, რომელიც მიღებაც დიდათ არის დამოკიდებული საქართველოს სამოციქლო ეკლესიის პოზიციაზე. შეკაიდეთ მამიშვილო, თუ იცი რომ ეკლესიის სიტყვა საქმეკნება ძალიან მნიშვნელოვანი გადამწყვეტი ასე ვთქვათ მნიშვნელობა, ხომ შეიძლება რომ ეს დოკუმენტი იცოდეს როგორც საპატრიარქოს საპატრიარქოს, ასევე იცოდეს მოწმუნე მრევლმა, რათა უფრო მარტივად გახდეს გადაწყვეტილების მიღება, თუ სადაც სირთულია იქ ვიმუშაოთ დისკუსია, დიალოგი, კამათი და მივიდეთ საერთო ნიშნულამდე. ცალსახაა რომ ნებისმიერ დოკუმენტში და ჩვენ გვაქვს წარე გამოცდილება, როდესაც ევროპის საბჭოში წევრიანდებოდა საქართველო, თუ როგორ აიღო ისეთი ვალდებულება მაშინდელმა საქართველოს ხელისუფლებამ, რომლის აღების ასეთ აუცილებლობა ნამდვილად არ იყო, და უბრალოდ იმიტომ, რომ რაცით ადრე შევსულიყავით ჩვენ ევროპის საბჭოში, სწორედ ამის გამო აიღეს ვალდებულება და კიდე ფინანსური ინტერესები იყო რა თქმა უნდა ამ საქმეში, იქნა აღებული ვალდებულება ჟვანია სააკაშვილის მხრიდან ეგრეთ წოდებული თურქი მესხების ჩამოსახლებაზე. მაშინ როდესაც 8 თვის შემდეგ შევიდა იგივე სომხეთი ევროპის საბჭოში, მაგრამ ასეთი ვალდებულება მას არ აუღია, მიუხედავად იმისა, რომ 44 წელს საქართველოზე მეტი მუსლიმი აღსარებლობის ადამიანი იქნა გასახლებული სომხეთის ტერიტორიიდან. ეს მწარე გამოცდილება სხვა დოკუმენტებშიც, ასევე საერთაშორისო ხელშეკრულებებშიც ხშირად ქონია ჩვენ შემოსულა პარლამენტში დოკუმენტი, ფაქტის წინაშე დავდგარვართ, ან იმ ცუდი მუხლებით უნდა მიგვეღო, ან საერთოდ უარი უნდა გვეთქვა. ჩვენ გვაქვს წარე გამოცდილება იმასთან დაკავშირებით, რომ ასევე არ იყო ცნობილი საერთაშორისო სავალუტო ფონდის თუ სხვა ორგანიზაციების მემორანდუმები, რომელიც საშუალებას აძლევდა ხელისუფლებას, მაშინდელ ხელისუფლებას, რომ მანიპულირება გაეკეთებინა, რომელი მუხლიც მას აწყობდა იმ მუხს ამოიღებდა და გაასრულებდა საზოგადოებას, რომელიც არ აწყობდა მას დაფარავდა, და სინამდვილეში ვიღებდით რაღაც მუტანტურ გადაწყვეტილებებს, რომელიც შემდეგ ცუდად აისახებოდა ხელისუფლების სახელმწიფოს მდგომარეობაზე. სწორედ ამიტომაც ამ წინა გამოცდილებიდან გამომდინარე გვაქვს ჩვენ ეს პრაქტიკა და მოუწოდებთ ხელისუფლებას, რომ ითარგმნოს ეს დოკუმენტი, დაიწყოს მსჯელობა ამ დოკუმენტთან დაკავშირებით. ის მუხლები, რომელიც საქართველოსთვის საკეთილდღეოა, რა თქმა უნდა მივიღოთ. ის მუხლები, რომელიც კამათს იწვევს, უნდა ვიკამათოთ, და მათ შორის ჩვენ ევროპელ პარტნიორებთან, მით უმეტეს რომ ევროპელ პარტნიორებთან არგუმენტირებული კამათი ჭრის. ეს არ არის რუსეთი, რომელიც ხიშტი და ძალით მოდის, არის პარტნიორი, რომელსაც შეიძლება მსჯელობა, და შეიძლება აღმოჩნდეს ისეთი პუნქტები ამ დოკუმენტში, რომელიც ჩვენ არასდიდებით არ უნდა მივიღოთ, ან ყოველ შემთხვევაში ცოტა მოგვიანებით უნდა მივიღოთ, როდესაც საქართველო მზად იქნება ამ მუხლების ცხოვრებაში რეალიზებისათვის. თუ არ იქნება ნათარგმნი ეს დოკუმენტი და თუ არ იქნება მსგავსი სამუშაო წარმოებული, მაშინ პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხელისუფლება მიდის დაპირისპირების ასე ვთქვათ გრაფიკით, ხელისუფლება მიდის საზოგადოებრივ ჯგუფებს შორის უსკროლის გაჩენის გრაფიკით, რაც საქართველოს სიკეთეს ნამდვილად არ მოუტანს, და აქვე გვინდა აღვნიშნოთ ის გარემოება, რომ ეს არა მარტო მათი უფლებაა და სასურველია, რომ ითარგმნოს ეს დოკუმენტი, არამედ ეს არის მათი მოვალეობაც, იმიტომ რომ სახელმწიფო ენის შესახებ კანონი ავალდებულებს ხელისუფლებას, რომ დაიცვა სახელმწიფო ენა. ეს იქნება საერთაშორისო დოკუმენტების ქართული საზოგადოებისთვის მიწოდების საქმეში, თუ ეს იქნება მაგალითად საერთაშორისო ვიზიტების დროს, როგორც რამოდენიმე დღის წინ პრაქტიკულად გიორგი მარგველაშვილმა რუსულ ენაზე ისაუბრა აზერბაიჯანში, რითაც ერთი მხრივ დაარღვია კანონი საქართველოს სახელმწიფო ენის შესახებ, და მეორე მხრივ საერთაშორისო ეტიკეტი, რომ არავინ არ ლაპარაკობს სხვა ენაზე, და მით უმეტეს იმ ენაზე, რომლის სახელმწიფოც შენ მიგაჩნია ოკუპანტად. პირად საუბარში, ინტერვიუში ეს ყველა საქმეა, ვინ რა ენა იცის, შეიძლება ეს ამით ისარგებლოს, მაგრამ ოფიციალურ საუბარში სახელმწიფოს პირველი პირი ყოველ შემთხვევაში კონსტიტუციური ადასია არ იცავდეს სახელმწიფო ენის
ავტორიტეტს, ეს უკვე ცალკე დანაშაულის ნიშნებია და მოუწოდებ ხელისუფლებას, რომ პოლიტიკურადაც და ისედაც ცოტა ქართულ ენას გაუფრთხილდნენ, პატივისცემით მოეყრან, პატივისცემა გამოუცხადონ ქართულ ხალხს, იმ ადამიანებს, რომელსაც აქვს უფლება მიიღონ მშობლიურ ენაზე ყველა ინფორმაცია საქართველოს ტერიტორიაზე. დიდი მადლობა.